Sarchenu garemos gaum jobe sebatut inas tartavis dazgo avin rogor gaigo kartuli otsnebis is 6 motkhovna romlebtats koalitsia diplomatebsa da sadamkurveblo misiebs mimartavs partiebi romlebsats ivanishvili khelisuflebis satelitebat miichnevs motkhovnebis uperspektivobaze saobroben martveli gundi ki koalitsiis liders destabilizatsiis shekhnis tsdelobashi adanashaulebs 6 punktiani dokumentis gamokveqnebidan meore dgesve khelisuflebis pasukhi tsnobilia natsionaluri mozdraoba bidzina ivanishvilis motkhovnebs arirebs Medokis apasukhot natsionalurma mozdraobam dges spetsialuri preskonferentsia gamarta. Partiis prespikerma Bidzina Ivanishvilis 6 punktian motkhovnas usaputslo uzoda da kartul otsnebas archevnebis shedegebis aghiarebisken mouzoda. Usaputslo motkhovnebis daqeneba gvafikrebinebs, rom kartuli otsnebis mizania არა თავისუფალ და სამართლიან არჩევნებში მონაწილეობა, არამედ არჩევნების შემდგომი არეულობის გამოწვევა. Კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ქართულ ოცნებას განუხრელად დაიცვას საქართველოს კანონმდებლობის მოთხოვნები. ივანიშვილის კოალიციის დოკუმენტს ნაწილობრივი ზიარებენ სხვა პარტიები. მათი ნაწილისთვის ქართულმა ოცნებამ დააგვიანა. ნაწილისთვის კოალიციის ლიდერი ულტიმატუმის ენით საუბრობს. ნაწილს კი დამატებითი კითხვები აქვს. ნებისმიერი ნაბიჯი, რომელმაც შეიძლება გამოვლო მდგომარეობას ჩააყენოს რომელიმე ოპოზიციური დაჯგუფება და უბიძგოს რადიკალური სულებისაკენ, მე მგონია, რომ არის შეცდომა. ამას არ უნდა ქონოდა და არ უნდა ქონდეს ულტიმატუმის ხასიათი, არა იმიტომ, რომ ეს ხელისუფლება არ იმსახურებს ამას, არამედ იმიტომ, რომ ამით საკუთარ თავს ძევლად აქცევ ამ მოთხოვნებისა და მეორე იძულებული ხარ, რომ დაიწყოს სხვა ტიპის მოქმედება. იქ რაზეც არის საუბარი? აქ საარჩევნო გარემოს გამჯობესებას სხვა პირობები ჭირდება. ჩვენ უნდა მოგვეთხოვა აუცილებლად საარჩევნო კომისიებში პარიტეტის საფუძველზე, ანუ თვითონ სუბიექტ, თვითონ წევრი ყოლოდა. ჩვენ უნდა მოგვეთხოვა, რომ რა ქვია, ტელევიზიები თანაბრად ყოფილიყო გადანაწილებული და არ ყოფილიყო სახელმწიფო კონტროლ ქვეშ. პასუხების საპასუხოდ მოთხოვნები ბიძინა ივანიშვილმა დღეს კიდევ ერთხელ დააზუსტა. ვარწმუნებს საქართველოს მოსახლეობას იმაში, რომ ერთი პოზიცია გვექნება კოალიციას და საერთაშორისო თანამეგობრობას და ეუთოს დამკვირებლებს. ხელისუფლებას აქვს არჩევანი. ქალბატონ შიორას მეთაურობით აქვს არჩევანი, რომ მათ ან დაეკონდებარონ და გაიზიარონ და შესაბამისად შეიძლება რომ ჩავატაროთ არჩევნები, რომლებსაც ლეგიტიმაცია შეიძლება მიეცეს, ან არა და იმის შემდგომ მათ ძალიან ძიმე დღე ელის. საქართველოს დაიძებავს და საქართველოს მოსახლეობას, მაგრამ ყველაფერი მაინც შეივლის შვიდობიანად. სახელმწიფო აუდიტის მიერ გამოტანილი ჯარიმის ყადაღისა და სანქციის მოხსნა, ქართული ოცნების შემოსავლებიდან და ხარჯებიდან იმ თანხის ამორიცხვა, რომელთა კავშირი კოალიციაში შემავალ პარტიებთან დადასტურებული არ არის. არჩევნებში ქართველი ემიგრანტების მონაწილეობისთვის ყველა პირობი შექმნა. უწყება ჩორის კომისიაში კოალიციის წარმომადგენლის შეყვანა და პოლიტიკური დევნის ფაქტების გამოძიება. სატელიტური ანტენების გასავრცელებლად დაბრკოლებების მოხსნა. სამოქალაქო სექტორის მიერ შეთავაზებული ქცევის კოდექსის დაცვა. ასეთია 6 მოთხოვნა, რომლებითაც ქართული ოცნება საერთაშორისო საზოგადოებას მიმართავს. მოთხოვნების დაკმაყოფილების შემთხვევაში კოალიცია მზად არის არჩევნების შედეგების აღიარების ვალდებულებას ხელი მოაწეროს. წინააღმდეგ შემთხვევაში არჩევნების ლეგიტიმაციას ეჭქვეშ აყენებს, პასუხისმგებლობას კი ხელისუფლებას აკისრებს.